მათ არ უთმობენ ძოლები გზას და არა მარტო იმ ადგილებში სადაც ვთქვათ მათ გადადინ, ამიტომ ის ადგილები სადაც დანიშნულება მისი ზუსტად რომ გადაიდეს კრედიტამ მოსიარულ. ამავე დროს შუქნიშნებთან აქვთ ძალიან დიდი პრობლემა. ყოველდღურად აწყდებენ ამ პრობლემას და გადაწყვიტე რომ სკოლის მოსწავლეები დაბალი კლასის ბავშვებისთვის აეხსნენ მოძრაობის წესები, თუ სკოლაში ეს ინდონეზე არ ხდება, რომ ბავშვებმა გარკვეული ზეგავლენა თავშობლებზეც მოახდინონ. ქუჩაში არ უნდა ვიმოძრაოთ ველოსიპედით, როლიკებით და სხვა, მაგალითად სკეიტით არ უნდა ვიმოძრაოთ.